მოგესალმებით, ტრადიციულად დავიწყებ პრესკონფერენციას გასული კვირის მოვლენების შეფასებით და განსაკუთრებით მინდა გამოვყო 13 ივნის გაეროს გენერალური ასამბლეის სესიაზე მიღებული რეზოლუცია ტოლვილები და იძულებულ გადაადგილებულ პირთა სტატუსის შესახებ. მოგეხსენებათ, რომ რეზოლუცია მოიპოვა 63 წევრი ქვეყნის მხარდაჭერა, რაც არის პოზიტიური დინამიკა გასულ წლებთან შედარებით. ჩვენ ყოველწლიურად ვზრდით მხარდამჭერი ქვეყნების რაოდენობას და ამ თვალსაზრისით მინდა ვთქვა, რომ ჩვენი დიპლომატიისთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება. მე მინდა ყველა იმ ქვეყანას უთხრა განსაკუთრებული მადლობა, რომლებმაც მხარი დაგვიჭირეს ამ რეზოლუციის მიღებაში, ასევე მადლობა უთხრა ჩვენს დიპლომატიურ მისიებს და ასევე სამინისტროს აპარატის თანამშრომლებს, რომლებიც მართლაც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებულად შრომობდნენ იმისთვის, რომ ამ შედეგისთვის მიგვეღწია. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ეს რეზოლუცია რამდენიმე დეტალზე ამახვილებს ყურადღებას, ისეთ განსაკუთრებულ დეტალზე, როგორიც არის იძულებით დემოგრაფიული სურათის შეცვლა ოკუპირებულ რეგიონებში, ასევე ხას უსვამს ადამიანთა ისეთ ფუნდამენტალური უფლების დაცვას, როგორიც არის დაბრუნება საკუთარ საცხოვრებელ ადგილებში და ასევე საკუთრებაზე უფლება. ასევე რეზოლუცია მოუწოდებს ჟენევის ფორმატში მონაწილეებს, რომ განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილონ იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებებზე ჰუმანიტარული თვალსაზრისით. და კიდევ მნიშვნელოვანი, რითიცაც არის ეს რეზოლუცია, გახლავთ ის, რომ იგი ავალდებულებს გაეროს გენერალურ მდივანს ყოველწლიურად გამოუშვას ანგარიში, ანუ იმ თვალსაზრისით, თუ რა მდგომარეობა იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნების და ასევე მათი ფუნდამენტალური უფლებების დაცვის კონტექსში. ასე რომ ეს რეზოლუცია ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ჩვენი დიპლომატიისთვის და მინდა ვთქვა, რომ მომოვაწლებშიც ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ გაიზარდოს მხარდაჭერი ქვეყნების რაოდენობა. გასულ კვირაში სწორედ ამ თავისუფალი გადაადგილების კონტექსში მინდა გამოვყო ის ფაქტი, რომ აფხაზეთში რუსული საოკუპაციო ძალების მხრიდან მნიშვნელოვნად შეიზღუდა თავისუფალი გადაადგილების უფლება, კერძოდ გალის რაიონში მდებარე ზონებში. ეს გახლავთ სოფელი ნაბაკევი და ოტობაიას ტერიტორია, სადაც რუსეთის საოკუპაციო ნაწილებმა გააგრძელეს თხრილების და მიწაყრილის გავლება, ასევე სპეციალური ნაგებობის აგება, რომლის მიზანია თავისუფალი გადაადგილების შეზღუდვა. ასევე სოფელ ფიჩორაში და მდინარე კოდორის სათავესთან იქნა დამონტაჟებული სამხედრო ჰიდროკოსმოსური კონტროლის სისტემა, რომელსაც შეუძლია მდინარის გასწვრივ არსებული ტერიტორიის კონტროლი. საგარეო საქმეთა სამინისტრომ უკვე ამის შესახებ გამოხატა თავისი შეშფოთება და ეს გზავნილი მიწოდებული არის ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორისადმი. ამ მიმართულებით გაგრძელდება მუშაობა ასევე ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში, რომელიც 25-26 ივნის არის დაგეგმილი, და ჩვენ ყველა ჩვენს პარტნიორ ქვეყანას აუცილებლად ვაცნობებთ ამ მოვლენების შესახებ, რომელიც მნიშვნელოვნად ზღუდავს ადამიანთა თავისუფალ გადაადგილებას ოკუპირებული ხაზის გასწვრივ. ამ კონტექსში მინდა ასევე შეგახსენოთ, რომ წინა კვირაში იყო მნიშვნელოვანი ვიზიტი გაეროს სპეციალური წარმომადგენელი ტოლვილთა და იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებების საკითხებში, ბატონი ჩალოკა ბეიანი გახლდათ საქართველოში. იგი შეხვდა საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს, ჰქონდა შეხვედრები პარლამენტში, იმყოფებოდა ოკუპირებული საზღვრის გასწვრივ ტერიტორიაზე. იგი ასევე ქართლში ვიზიტის ფარგლებში გაეცნო სოფელ გუგუთიანთკარში, გორის რაიონ სოფელ გუგუთიანთკარსა და მიმდებარე ტერიტორიებზე რუსეთის სამხედრო ძალების მიერ საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მართლმსაჯულების გავლების პროცესს.
მან ეს ყველაფერი ძალიან დეტალურად დააფიქსირა და როგორც მისი მანდატი ითვალისწინებს სპეციალურმა წარმომადგენელმა უნდა ამ ვიზიტის შედეგად გააკეთოს მოხსენება და ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ ყველა ის დეტალი ყველა ის განსაკუთრებით ოკუპაციის ხაზის გასწვრივ მიმდინარე მართვახვარტების პროცესი იქნება ასახული მის მის ანგარიში. Მიმდინარე კვირაში დაგეგმილი არის რამდენიმე მნიშვნელოვანი ვიზიტი, კერძო 18-19 ივნის საქართველოს ეწევა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი ლეონიდ კოჟარა, ეს იქნება მისი პირველი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში საგარეო საქმეთა მინისტრის რანგში. ვიზიტის დროს გამართება შეხვედრები საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ასევე დაგეგმილია საქართველო-უკრაინის ორმხრივი ურთიერთობის მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა, მაგრამ მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო იმ ფაქტს, რომ უკრაინა გახლავთ ეუთოს მოქმედი თავმჯდომარე და აქედან გამომდინარე მისი ვიზიტის მნიშვნელოვანი ნაწილი დაეთმობა სწორედ საქართველოს პრობლემატიკას ეუთოს ფარგლებში და ასევე ჩვენ მას გავაცნოთ ბუნებრივია როგორც ეუთოს მოქმედ თავმჯდომარეს ყველა იმ პრობლემას, რომელიც განსაკუთრებით საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მიმდინარე პროცესებს ეხება. დაგეგმილია ასევე მიმდინარე კვირაში 19-21 ივნის ეუთოს უმაღლესი უმცირესობათა საკითხებში ეუთოს უმაღლესი კომისრის კნუტ ვოლებეკის ვიზიტი, რომელიც შეხვედრებს გამართავს საქართველოს მთავრობის ხელისუფლების წარმომადგენლებთან, შეხვდება პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, საგარეო საქმეთა მინისტრს, რეინტეგრაციის საკითხებში მინისტრს, განათლების და მეცნიერების მინისტრს, შინაგან საქმეთა მინისტრს, ოკუპირებული ტერიტორიებიდან და იძულებით გადაადგილებულ პირთა და ტოლვეთა და განსახლების მინისტრს, ასევე უშიშროების საბჭოს მდივანთან ექნება შეხვედრა. მას მიეწოდება ყოვლისმომცველი ინფორმაცია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და სწორედ მისი მანდატის ფარგლებში მისთვის საინტერესო საკითხებზე გამახვილდება ყურადღება. ვიზიტის შემდგომ იგი გამართავს პრეზენტაციას, რომელზეც ის ისაუბრებს ლუბლიანის სახელმძღვანელო პრინციპებზე გაყოფილი საზოგადოების ინტეგრაციისთვის, ასე ქვია თემას, რომელსაც იგი მიუძღვის თავის პრეზენტაციას. მომავალ კვირაში ასევე დაგეგმილი არის ეუთოში ვენაში მნიშვნელოვანი ღონისძიება 19-21 ივნის გამართება ეუთოს უსაფრთხოების საკითხების მიმოხილვის ყოველწლიური კონფერენცია, რომელშიც მე მივიღებ მონაწილეობას. ეს კონფერენცია ეძღვნება წინასწარი გაფრთხილების, კონფლიქტის პრევენციის, კრიზისების მართვის და კონფლიქტის მოგვარების და პოსტკონფლიქტური რეაბილიტაციის საკითხებს. რამდენიმე პანელი არის, სამი პანელი გამართება, სამივე პანელზე მე მექნება გამოსვლა და ბუნებრივია ეუთოს ყურადღებას ჩვენ მივაქცევთ ჩვენი ქვეყნისთვის პრობლემურ საკითხებზე კონფლიქტების კონტექსტში. ასევე გვექნება საუბარი ბუნებრივია მართვახვარტებზეც, გვექნება საუბარი იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნების თემაზე და ასევე იმ გლობალური უსაფრთხოების და გამოწვევების კონტექსტში, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, ყველა ეს პრობლემატიკა იქნება დაყენებული ამ კონფერენციაზე. აი ეს არის მოკლედ ის, რისი თქმაც მინდოდა დასული კვირის ვიზიტებთან დაკავშირებით და ის, რაც დაგეგმილია მომავალ კვირაში. რუსული გაზეთი კომერსანტი წერს, რომ გენერალური პროკურატურა რუსეთის ამზადებს მოთხოვნას კადიევის ექსტრადირებასთან დაკავშირებით. რა ფორმატში შეიძლება ეს შედგეს ორ ქვეყანას შორის, როდესაც დიპლომატიური ურთიერთობა არ არსებობს და ზოგადად რა პოზიცია იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს? მოგახსენეთ, ეს არის სამართლებრივი თემა და თუ კი იქნება მსგავსი მომართვა, ეს გადაეგზავნება პროკურატურას. ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობები არ აქვს, მაგრამ
Շվեյցարիայի საელჩო, რომელიც საქართველოს ინტერესთა სექცია არის მოსკოვში, ბუნებრივია, როდესაც არ არის დიპლომატიური ურთიერთობები, ამ შვეიცარიის საელჩოს მეშვეობით მოხდება ამ მიმოწერაზე რეაგირება. ასე რომ ეს არის სამართლებრივი თემა და განხილული იქნება სამართლებრივ კონტექსში საქართველოს შესაბამისი სამართალდამცავი სტრუქტურების მხრიდან. Და პოლიტიკური მხარის მეტერსანო გადაცემა რამდენად მიზნად შეწყვეტა? ჯერჯერობით ჩვენ არ მიგვიღია, როდესაც მივიღებთ, მხოლოდ ამის შემდეგ იქნება მასზე შეფასება. Მოგესალმებით, კეთბოჭკო საზოგადოებრივი მაუწყებელი. Ორი კითხვა მექნება. Პირველი, მინდა გკითხოთ იმ სარჩელთან დაკავშირებით, რომელიც, ასე ვთქვათ, სტალინის შეურაცხყოფისთვის შევიდა საგარეო საქმეთა მინისტრის წინააღმდეგ. Უნდა გამართულიყო სასამართლო პროცესი და ხომ არ გაქვს რაიმე ახალი ინფორმაცია ამის შესახებ? Არამედ ამის შესახებ არანაირი ახალი ინფორმაცია არ არის. ზოგადად ფაქტს როგორ შეაფასებთ, რომ მინისტრს უჩივიან სტალინზე რაღაცა გარკვეული გამოთქმა? საქართველოს დემოკრატიული ქვეყანაა, ყველა მოქალაქეს აქვს აზრის გამოხატვის თავისუფლება და ამ კონტექსტში. Madlut, da, მეორე აფსნირო ავრცელებს ინფორმაციას, რომ როსნეფტმა 50 წლით, ასე ვთქვათ, აპირებს, რომ შევიდეს აფხაზეთში ნავთობის მოსაპოვებლად და მისი ერთ-ერთი პარტნიორი არის კომპანია შევრონი. ხომ არ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია ან რაიმე კუთხით რეაგირებას ხომ არ გეკმოს? აფხაზეთის ტერიტორია არის დღეს ოკუპირებული, ამას აღიარებს მსოფლიო თანამეგობრობა, არ ცნობს აფხაზეთს არც ერთი ქვეყანა, მხოლოდ რამდენიმე გამონაკლისი არის. აქედან გამოდის საერთაშორისო თანამეგობრობა აფხაზეთს დამოუკიდებლობას არ ცნობს, ამიტომ ნებისმიერი იქ ჩატარებული კომერციული ოპერაცია იქნება არალეგალური. რაც შეეხება ამ ინფორმაციას, მე ამის შესახებ არ მაქვს ინფორმაცია და ძალიან ეჭვმეპარება, რომ შელთან პარტნიორობის ბაში მოხდეს ეს. იქიდან გამომდინარე, რომ მთელი ცივილიზებული სამყარო აფხაზეთის დამოუკიდებლობას არ აღიარებს და მათ ძალიან კარგად იციან, თუ რა მოვლენები შეიძლება მოყვეს იმას, თუ მათ იქ განახორციელეს ესა თუ ის კომერციული ოპერაცია. მადლობა. გამარჯობა. იუსტიციის სამინისტროს ინფორმაციით 24000 მოქალაქე საქართველოს მოქალაქეობასთან ერთად ფლობს უცხო ქვეყნის მოქალაქეობას უკანონოდ. გაქვთ რა ამის შესახებ ინფორმაცია და რაში უნდა დასჭირებოდათ მსგავსი მედება ამ მოქალაქეებს თუ ამ ბუნებრივია მე გავეცანი იუსტიციის სამინისტროს ამ განცხადებას. ეს არის კანონის დარღვევა მაში, როდესაც მოქალაქეები საქართველოს პასპორტთან ერთად ფლობენ უცხო ქვეყნის პასპორტს და ამის შესახებ არატყობინებენ სახელმწიფოს. აქედან გამომდინარე, ეს ხარვეზია მათ აუცილებლად უნდა გამოასწორონ ყველა მოქალაქეს, რომელსაც გააჩნია ასეთი რამ და ამის შესახებ არ უცნობია საქართველოს ხელისუფლებისათვის და უყოვნებლივ უნდა აცნობოს ამის შესახებ. ამიტომ ჩვენ საკონსულოების მეშვეობით ბუნებრივია ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც იმყოფებიან საქართველოს ფარგლებს გარეთ და შეესაბამებიან ამ სიტუაციას, ანუ მათ აქვთ როგორც საქართველოს მოქალაქის პასპორტი, ისე სხვა ქვეყნის მოქალაქეობა, მოუწოდებთ მათ, რომ დროულად აცნობონ შესაბამის საკონსულო განყოფილებებს იმ ქვეყნებში, სადაც ისინი იმყოფებიან. ამ შემთხვევაში სამინისტროს გვერდის ავლით, როგორ შეიძლება მომხდარიყო მეორე მოქალაქეობის აღება და ხო არ გაქვს რაიმე? რა თქმა უნდა, ეს არის დარღვევა, როდესაც მოქალაქეს საქართველოს პასპორტთან ერთად გააჩნია უცხო ქვეყნის პასპორტი, ეს არის კანონის დარღვევა. ამიტომ მათ ამის შესახებ, როდესაც იღებენ უცხო ქვეყნის პასპორტს, აუცილებლად უნდა აცნობონ საქართველოს ხელისუფლებას, რათა მოხდეს ორმაგი მოქალაქეობა, იცით თქვენ, რომ არ არის დაშვებული და მას საგანგებოდ პრეზიდენტი ანიჭებს. ამიტომ ეს არის ის ფაქტი, რომლის შესახებაც ყველა საქართველოს მოქალაქემ, რომელსაც ამდაგვარი რამ გააჩნია, აუცილებლად უნდა აცნობოს საქართველოს ხელისუფლებას. სალამით, ნაკლებ მოგცათ რუსთავიორი. Ორი შეკითხვა მექნება. პირველ რიგში კითხავთ ჩრდილოატლანტიკური საბჭოს და გენერალური მდივნის ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტთან დაკავშირებით. თუ შეგიძლიათ უკვე გითხრათ, რა ტიპის შეხვედრები იქნება მას საქართველოში და რა თემებზე იქნება მსჯელობა, რა გზავნილებს მივიღოთ ამჯერად ბრიუსელიდან და მეორე იშხანთან დაკავშირებით. ჩვენ რეპორტაჟი მოამზადეთ ორი დღის წინ და აღმოჩნდა, რომ იქ სავალალო სიტუაცია, რესტავრაციის პროცესი არ მიმდინარეობს წესების დაცვით. რა ბერკეტი აქვს საგარეო საქმეთა სამინისტროს ჩაერიოს ამ პროცესში და მინიმუმ შეჩერდეს ან დაკონცერტდეს ეს პროცესი? პირველ რიგში ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ვიზიტთან დაკავშირებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ჩვენი ქვეყნისთვის.
radganat Sakartvelos ეწევა NATO-ს ყველა წევრი, მათ შორის ჩვენ ველოდებით ასევე NATO-ს გენერალური მდივნის ვიზიტს. Მათ მიეცემათ შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში უშუალოდ გაიგონ, თუ როგორ მიმდინარეობს დემოკრატიული პროცესები და ასევე რა წვლილი აქვს საქართველოს გლობალური უსაფრთხოების სისტემაში. Ეს არის ის ორი ძირითადი საფუძველი, რომელზეც უნდა მოხდეს საქართველოს უფრო მეტად ინტეგრირება ჩრდილოატლანტიკურ ორგანიზაციაში. Ამიტომ ჩვენ ველოდებით, რომ მოხდება ადეკვატური შეფასება იმ დემოკრატიული რეფორმების, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს და ბუნებრივია უკვე იმ წვლილზე გვექნება საუბარი, რომელიც საქართველოში აქვს საერთაშორისო უსაფრთხოებაში. Ასევე გვექნება საუბარი იმაზე, თუ რა ფორმით იქნება საქართველო ჩართული 2014 წლის შემდგომ და ბუნებრივია 2014 წელი მნიშვნელოვანი წელი არის საქართველოსთვის. ჯერჯერობით ცნობილი არ არის, როდეს ჩატარდება NATO summit-ი, თარიღი ჩვენთვის უცნობია, თვითონ NATO-ში არ არიან ამის შესახებ ჩამოყალიბებული, მაგრამ ჩვენ ველოდებით, რომ NATO ადეკვატურად შეაფასებს საქართველოს ყველა იმ ცდილობას, რომელიც ამ ორი მიმართულებით, ანუ დემოკრატია და წვლილი საერთაშორისო უსაფრთხოებაში და მოხდება ქვეყნის უფრო მაღალ საფეხურზე ინტეგრირება ჩრდილოატლანტიკურ ორგანიზაციაში. Რაც შეეხება მეორე თემას, იშხანი, იცით თქვენ ალბათ, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო მიმართა თურქეთის ხელისუფლებას, რომ ჩვენი ექსპერტები დაეშვა იქ მიმდინარე სარესტავრაციო სამუშაოებზე. Თუ არ ვცდები, აპრილის თვეში იყვნენ ისინი იქ ჩასული და თურქულ მხარეს გადასცეს ყველა ის შენიშვნა და მოსაზრება, რომელიც ქართულ მხარეს გააჩნია იქ მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებთან დაკავშირებით. Ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ თურქული მხარე ჩვენ შენიშვნებს გაითვალისწინებს და ბუნებრივია ამაში კიდე უფრო დაგვეხმარება ხელშეკრულება, რომელიც უნდა გაფორმდეს საქართველოსა და თურქეთ შორის, სადაც უკვე იურიდიულად დაფიქსირდება, ასე ვთქვათ, ჩვენი ექსპერტების დაშვების აუცილებლობა, რათა მათ უშუალო მონაწილეობა მიიღონ იქ მიმდინარე სარესტავრაციო სამუშაოებში. პრეზიდენტსა და პრემიერს შორის გულისხმობთ, თურქული მხარე და ქართული მხარე, თუ კულტურის სამინისტროებს შორის უნდა მოხდეს? ხელშეკრულება თურქეთსა და საქართველოს შორის ან სარესტავრაციო სამუშაოებთან დაკავშირებით, სწორედ რომ ის ხელშეკრულება, რომელიც ჩვენ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გვაქვს გადაგზავნილი და იმედია, რომ იქიდან დროზე მივიღებთ დასკვნას და შემდგომ უნდა მოხდეს ქართულ და თურქულ მხარეს შორის ამ ხელშეკრულების გაფორმება, სადაც უკვე იურიდიულად იქნება დადასტურებული ჩვენი ექსპერტების ჩართვის აუცილებლობა ამ სარესტავრაციო სამუშაოებში. მოგესალმებით, ხატია ღოღობერიძე ნიუსჯი. პუშინ ზუგდიდის რაიონში ერთი მოქალაქე დააკავეს რუსმა სამხედროებმა, თუფლობთ ამასთან დაკავშირებით, თუ გვაქვს მოლაპარაკებები და რა სიტუაცია ახლა? ბუნებრივია ამის შესახებ ფლობთ ინფორმაციას, უფრო მეტიც ჩვენი წარმოადგენელი, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმოადგენელი, რომელიც ინციდენტების პრევენციის მექანიზმებში იღებს მონაწილეობას, ამის შესახებ აცნობა უკვე შესაბამის იმ წარმოადგენლებს, რომლებიც იღებენ მონაწილეობას ამ ფორმატში. შინაგან საქმეთა სამინისტრო არის დაკავებული ამ საკითხით და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ რამდენიმე დღეში ისინი განთავისუფლებული იქნებიან. Adot.